მე პირდაპირ გეტყვით, რომ უფრო ნაკლებს ველოდი ამ შეხვედრისგან, ვიდრე ვნახე. ევროკავშირის ოფისში გამართული ორსაათიანი შეხვედრა ოპოზიციის წევრებმა დღეს ამ განწყობით დატოვეს. ევროპული საბჭოს პრეზიდენტთან შარ მიშელთან გამართული შეხვედრის შემდეგ ოპოზიციის ლიდერებმა არ დამალეს, რომ მაღალი რანგის ევროპელი პარტნიორის შეფასებები ქვეყანაში არსებულ მდგომარეობაზე მკაცრი და უკიდურესად კრიტიკული იყო. ოპოზიცია ამბობს, რომ დახურულ კარს მიღმა განსაკუთრებული ყურადღება ვადამდელი არჩევნების და პოლიტპატიმრების თემებს დაეთმო, თუმცა კონკრეტულად რა პოზიცია ჰქონდა ევროპელ პარტნიორს, ეს ოპოზიციას არ უთქვამს. დავინახე, რომ პირადად ბატონი შარმიშელი აპირებს ჩაერთოს ამ პროცესში, თუ მზაობა იქნება ზოგადად ჩვენი მხრიდან და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირის უმაღლეს დონეზე აიწევს ის პოლიტიკური კრიზისის საკითხი, რაც საქართველოში არის. ფაცილიტაციის და მედიაციისკენ. ეს არის ორი განსხვავებული რამ, ანუ ნიშნავს, რომ მათ შორის შეთანხმების ალტერნატიულ წინადადებებს თვითონაც წარმოადგენს ევროკავშირის მხარე იმისთვის, რომ მის ასოცირებულ წევრის ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი მოხდეს. ჩვენი ევროპელი მოკავშირეების და სტრატეგიული პარტნიორების შეშფოთება ქვეყანაში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით არის უკიდურესად მაღალი. ყველას ესმის, რომ პოლიტიკური კრიზისიდან გამოსავალი არის აუცილებლად მოსაძებნი, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ის პროცესები, რაც ქვეყანაში შეიძლება განვითარდეს, აწყობს მხოლოდ და მხოლოდ რუსეთს. ის დაპირება, რომელიც ჩვენ დღეს მივიღეთ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, არის ის, რომ ევროკავშირი იქნება უკიდურესად აქტიურად ჩართული ამ პოლიტიკური კრიზისიდან გამოსავლის მოსაძებნად. ერთად რაც შემილია თქვა უკვე ამ შეხვედრიდან გამომდინარე არის ის, რომ თუ ვინმეს ქონდა ილუზია, რომ ყურადღება თავისუფალი სამყაროსი ამ შემთხვევაში ევროკავშირის, რაღაც ეპიზოდური იყო და რაღაც გადაივლის და მერე აღარ იქნება ყურადღება და აქედან გამომდინარე პოლიტიკური ფასი ყველასთვის, პირველში ხელისუფლებისთვის იმ გადაწყვეტილებებზე დაყრდნობით, რასაც მიიღებს მომავალში, ეს ასე ნამდვილად არ არის და ეს ვიზიტი არის ამის დასტური. ქვეყანაში არსებული რთული მდგომარეობიდან გამოსავლის გზა, რომ ვადამდელ არჩევნებზე გადის ეს ოპოზიციამ, ევროპული საბჭოს პრეზიდენტთან დღეს ღიად დააფიქსირა. ლიდერები ამბობენ, რომ შეხვედრაზე სხვადასხვა ვარიანტი, მათ შორის პლებისიტის საკითხიც განიხილეს. მიშელისგან კი თანამშრომლობის სრული გარანტია მიიღეს. გადაწყდა, რომ დღეიდან ევროკავშირი ნეიტრალური არბიტრის როლს მოიხსნის და პროცესებში უფრო აქტიურად ჩაერთვება. ჩემი კონკრეტული შეთავაზება იყო, რომ პროცესი მედიაციიდან უნდა გადავიდეს, ასე ვთქვათ, კონკრეტულ მოდერატორობაში, რომ უფრო აქტიურ ფაზაში გადავიდეს ეს დიალოგი, აქვე დავაფიქსირეთ, რომ ოპოზიციას არასდროს უარი არ უთხრამს დიალოგზე, უთხარით და მე კონკრეტულად ხაზი გაუსვი, რომ ქვეყანა არის პოლიტიკურ კრიზისში, ეკონომიკურ კრიზისში, პანდემიურ კრიზისში, სხვადასხვა ვარიანტი შევთავაზეთ ამ რეგარეში არჩევნების. ეს შეიძლება გადიოდეს პლებისციტის ფორმაზე, შეიძლება გადიოდეს პირდაპირ დანიშნვაზე და რა თქმა უნდა ხაზი იყო გასმული, რომ პოლიტიკური დევნა ამ ქვეყანაში უნდა დამთავრდეს. ევროკავშირი ძალიან სერიოზულ როლს ხედავს იმაში, საკუთარ როლს, რომ კრიზისი, რომელიც შექმნილია ამ ქვეყანაში, პოლიტიკური დაპირისპირება, პოლარიზაცია აუცილებელია, რომ გადაწყდეს ისე, რომ პირველ რიგში ხელისუფლებამ გაიაზროს, რომ თავარი ტვირთი პასუხისმგებლობა არის ასე, რომ შეთავაზოს ოპოზიციას კომპრომისები. ასეთ ფონზე ჩვენ ვხედავთ დაპატიმრებებს, პოლიტიკურ დევნას და რა თქმა უნდა, დასავლეთი, პირველ რიგში ევროკავშირი და ჩვენი მეგობრები არაპირებენ, რომ ყურადღება მოადუნონ ან მხოლოდ განცხადებებით შემოიფარგლონ. ოპოზიციის გარდა ევროპელ პარტნიორთან შეხვედრა სურდათ იმ სამოქალაქო აქტივისტებსაც, რომლებიც მათი მისამართით უკანონო დევნაზე უკვე დიდი ხანია საუბრობენ. სამოქალაქო სექტორმა ევროკავშირის ოფისში დღეს სპეციალური წერილი მიიტანა და შარლ მიშელს რეაგირებისკენ მოუწოდა. ყველა აქტიური სამოქალაქო ორგანიზაცია, მათ შორის რეგიონები და სამოქალაქო ორგანიზაციები გავერთიანდით, დაწერეთ წერილი, სადაც აღწერილია, თუ როგორ დევნიან სამოქალაქო აქტივისტებს საქართველოში. კერძოდ, მიმდინარეობს ხოლმე უმიზეზო დაკავება მშვიდობიანი პროტესტანტების აქციებზე. ამ შესახებ ჩვენ ვაუწყეთ შარლ მიშელს, ევროპული საბჭოს პრეზიდენტს და მოუწოდებთ ყველა საერთაშორისო პარტნიორს, მათ შორის რა თქმა უნდა პირველ რიგში ევროპულ საბჭოს, რომ დაეხმაროს საქართველოს აქტიურ მოქალაქეებს იმაში, რომ ხელისუფლებამ შეწყვიტოს რეპრესიები, შეწყვიტოს პოლიტიკური დევნა საქართველოში. ოპოზიცია შარლ მიშელის პოზიციების მოსმენის შემდეგ დარწმუნდა, რომ ევროკავშირის საქართველოს თემით დაინტერესებას კიდე უფრო აქტიურად აპირებს. ხელისუფლებასთან შეთანხმების მიღწევამდე კი ოპოზიცია ხვალინდელი საპროტესტო აქციებისთვის ემზადება, რომლითაც პარლამენტში შესულ ქართული ოცნების წევრებს დისკომფორტ შეუქმნიან და მათ მოთხოვნებს კიდევ ერთხელ გააჟღერებენ.